ხავი 16 წლის, როცა დავიწყე ვარჯიშ პაბჯიში, თაც 2009 წელს მივიღე საქართველოს ჩემპიონატზე ასპარესობა და ავიღე მესამე ადგილი. 2010 წელს გავუდი საქართველოს პირველობაზე, სადაც ავიღე პირველი ადგილი. დღეს დროებით საქართველოში ვარ ერთადერთი სპორტსმენი, რომელმაც მოიგო მსოფლიო თასი, რომელიც არც საქართველოს არ აქვს ევროპული საერთო. ეხლა მივდივარი გვირ ტურნირზე, მსოფლიო თასზე, მივდივარ 17 მეჩში, სადაც სტარდება პოლონეთში, ქალაქ რუმიაში და შეჯიბრი გვექნება 19-20 ჩათვლით.